ტიპებს და ტაიპს, ამჯერად string-ებს და data type-ებს და გარკვეულ გავლენებსაც შევასრულებთ ამასთან დაკავშირებით, რომელიც ლექციურ მასალათიც განვიხილეთ. ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრის ორგანიზებით ჩვენ გავტიროთ 6 თვიან სალექციო კურსს პროგრამირების ენის ერთ-ერთი განხრით, C#-ის განხრით, სადაც ბავშვებს საშუალება აქვთ შეისწავლონ ძალიან ბევრი ტექნიკური დეტალი, თუ როგორ შექმნან გარკვეული აპლიკაციები, საიტები, პროგრამები, რაც სამომავლოდ ძალიან პერსპექტიულია. კარგად სწავლის შემთხვევაში მათ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს, რომ სტაჟირება გაიარონ სხვადასხვა კომპანიებში. ყველაზე მოთხოვნადი მაღალანაზღაურებადი და ძალიან საინტერესო პროფესია მე ესე ვეტყოდი პროგრამირება. როდესაც ეს Facebook ჯგუფი ნახე მულტიფუნქციურ ცენტრის, მაშინვე დავინტერესდი ამით და უკვე მივხვდი რა პროფესია უნდა ამერჩია მომავლისთვის და რა განხრით უნდა წავსულიყავი და როდესაც უკვე C შარკებზე ჩავერთვე და მოვისმინე ლექციები, უფრო გავერკვიე და მივხვდი როგორი მნიშვნელოვანია ყოველი ადამიანისთვის ეს პროფესია. ჭიათურა პატარა ქალაქია და ყველა სწავლისთვის გვჭირდება წასვლა დედაქალაქში ან დიდ ქალაქებში და დიდი გამოცდილება არის ჩვენი პატარა ქალაქისთვის და მე იმედი მაქვს, რომ ეს ასეთი მსგავსი პროექტები ბევრი განხორციელდება ჩვენ ქალაქში. დავინტერესდი, იმიტომ რომ ძალიან მიზიდავს კომპიუტერული პროგრამები, მინდა ასევე საიტი შევქმნა, თამაშები და გამოვიყენო. ასევე დასაქმების მიზნით მინდა რომ სამუშაო ადგილი გამოვნახო და დავსაქმდე. მულტიფუნქციურმა ცენტრმა მომცა მე შესაძლებლობა, რომ ჩემი სურვილი შესაძლებლობად მექცია.